გურჯაანის მუნიციპალიტეტში საცურაო აუზი სრული დატვირთვით მუშაობს. სპორტული გაერთიანების პედაგოგისა და ცურვის წრის ხელმძღვანელის გიორგი ჯეჯელავას განცხადებით, მსურველთა რიცხვმა მოლოდინს გადააჭარბა. სპორტულ ჯგუფში 50 ბავშვი ირიცხება და ახლა შეჯიბრებისთვის ემზადებიან. მოიმატა ბავშვების რაოდენობამ საკმაოდ, რაც სასიხარულო არ შეიძლება რომ არ გვახარებდეს. მე იმედი მაქვს, რომ სადღაც ალბათ ერთი 50 ბავშვია უკვე სპორტულ ჯგუფში და ისედაც მოიმატა ბავშვების რაოდენობამ. იმედია, რომ უფრო მოიმატებს და ყველა მშობელს მიხარია, რომ ესმის, რომ ბავშვმა უნდა ისწავლოს ცურვა და დაეუფლოს აუცილებლად. კარგია თუ სპორტული განხრითაც ბევრი ბავშვები მოიმატებს და ბევრი ბავშვები გამოვა შეჯიბრებებზე და მოინდომებენ, ამას უნდა სისტემატიური სიარული, მარტო ზაფხულობით სიარული ამას ვერ უშველის, გვინდა რომ ბავშვებმა იარონ შემოდგომაზე და როცა არის აუზი გახსნილი, იყოს დატვირთული.